Salam, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს სახლზე. ჩემს Facebook vlog-ზე დავტოვე პოსტი, რომ თუ რაიმე შეკითხვა გქონდათ, ვიდეოს ჩავწერდი სპეციალურად და გიპასუხებდით. რამდენიმე შეკითხვა სხვადასხვა ვიდეოების კომენტარებში იყო, რამდენიმე შეკითხვა პირადად მომივიდა. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს უკვე უპასუხე, მაგრამ არის ისეთი კითხვები, რომლებიც ჯობია რომ ვიდეოშიც გავაშხეროთ, რადგან დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება. Თუ საწინააღმდეგო არაფერი გაქვთ, მე თან ჩემს მაკიაჟს გავიკეთებ. ძალიან მომენატრა მაკიაჟის გაკეთება. იმდენი ხანია არ მქონია სახეზე მაკიაჟი. რაღაცას კი ვისმევ ხოლმე, როცა ვიდეოს ვწერ, მაგრამ პირველი კითხვა იყო თათიასგან, SPF-ის გადატარებასთან დაკავშირებით. თათია, რა საყვარელი ხარ, ძალიან ავირიო. როგორ უნდა გადავატაროთ ეს სპრეიო? მე მაკიაჟს რა დაემართებაო? არ მგონია რომ რასაც საცხები შეიცავს, იმ დაცვას გვთავაზობდნენ სპრეები. მართალი ხარ თათია. იმ დაცვას, რასაც მზისგან დამცავი საცხე გვთავაზობ, ვერც ერთი სხვა ფორმით SPF-ი რა თქმა უნდა ვერ შემოგთავაზებ და მათ შორის ვერც სპრეის სახით. ტონალურით შეიძლება რომ SPF შეიცავდეს. Ну, რა თქმა უნდა, თუ თქვენი მზისგან დამცავი SPF 50-ია და შემდეგ თქვენ ტონალური SPF 15 ან 20 შეიცავს, ეს იმას ანიშნავს, რომ საერთო ჯამში SPF 70 გამოდის, ასე ერთმანეთს არ ემატება, რა თქმა უნდა, SPF-ები. მაგრამ ნებისმიერი სახით და ფორმით შემდეგ დღის განმავლობაში SPF-ის დამატება და გადატარება სახეზე, თუნდაც ტონალური იყოს, რატომაც არა. სპრეების გარდა, რა თქმა უნდა, ასევე არსებობს პუდრების ფორმით. სამწუხაროდ საქმე მასშია, რომ საკმაოდ ძვირი ღირს ასეთი პროდუქტები. ბიუჯეტურ ბრენდებს თითქმის არ აქვს მსგავსი შემოთავაზებები. აუცილებლად ჩავწერ ერთ ვიდეოს სრულად ამასთან დაკავშირებით, როგორ გადავატაროთ SPF-ი, რა საშუალებები არსებობს და იქ აუცილებლად უფრო სრულად ჩამოვთვლი სხვადასხვა პროდუქტებს, სხვადასხვა ბრენდების პროდუქტებს, მაგრამ სამწუხაროდ ბიუჯეტურ ბრენდებს თითქმის არ აქვთ ასეთი შემოთავაზება. მაგალითად, კლინიკს აქვს ასეთი შემოთავაზება. მე მგონი 21 ევრო ღირს SPF 30 პუდრის, აი ესეთი კომპაქტური პუდრის ფორმით. რა თქმა უნდა, თუ ცხიმიანი კანი გაქვთ, ამისთვისაც ძალიან კარგია რომ ეს პუდრითან ცოტა ცხიმიანობასაც ამცირებს სახეს კანზე და ეს ბზინავი ეფექტი არა გაქვთ სახეზე. ასევე არსებობს პუდრი, რომელიც ლუზ, რასაც ქვია ინგლისურად, ქართულად არის ფქვილს ეძახიან. ფქვილის ფორმით პუდრები, რაც აი დასაჯენი პუდრების მსგავსი არის, რომელსაც ზემოდან ჯაგრისი აქვს. მსგავსი პროდუქტებიც, რა თქმა უნდა, ბევრ სხვადასხვა ბრენდს აქვს და ამ ჯაგრისით დღის განმავლობაში თავისუფლად შეგძლიათ რამდენჯერაც საჭირო იქნება პუდრის ფორმით გადაიტაროთ SPF-ი, მაგრამ ესეც იგივე შემთხვევა, რაც თათიამ ზუსტად ახსენა, რომ როგორც საცხი ამ ხელადაცვას холод ისო საცხიკ თავაზობ და ვერც ერთი სხვა პროდუქტი, ვერც პუდრის და ვერც სპრეის ფორმით, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ თქვენთვის მაკიაჟის გარეშე ყოფნა გამოსავალი არ არის და ან სამსახურის გამო, ან უბრალოდ ხართ ადამიანი, ვინც ყოველდღურად მაკიაჟს ატარებს, მაგრამ ულტრაისფერი სხივებისგან კანის დაცვა გინდათ, მაშინ აი ესეთი ფორმით SPF-ის გადატარება არის იდეალური გამოსავალი. სამწუხაროდ სხვა ჯერ არაფერი მოუფიქრებიათ. ასევე სპრეებსაც გააჩნია. არ არის აუცილებელი ისეთი იყოს სპრეი, რომელიც მაკიაჟს და ამ შემთხვევაში ტონალურს ეხება, ხო, საქმე, ასე ვთქვათ, აფუჭებდეს. ქულას აქვს, სხვათა შორის ვიცი ერთ-ერთი, რომელიც თან მაკიაჟის დასაჯენი არის და თან SPF-ს შეიცავს. ანუ პირიქით უფრო კარგად მოქმედებს ტონალურის ზემოდან. გარდა ამის არის დღის დამატენიანებლები, რომლებიც SPF 30 შეიცავენ და პლუს ტონს, ანუ ფერი აქვთ. ასეთი აქვს სიტაფილს, ასეთი აქვს სერავეს. რაღაც განსაკუთრებულ დაფარვას, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ეს პროდუქტები არ გთავაზობთ, მაგრამ რაც ისეთი ცუდი შემოთავაზებაა, თუ რაღაც განსაკუთრებული დაფარვა არ გჭირდება სახეზე, ძალიან სუბუ, ბუნებრივ, ნეიტრალურ დაფარვას ეს პროდუქტებიც გთავაზობენ, თან დამატენიანებელია, თან SPF-ი აქვს, თან ტონი აქვს. მოკლედ, საკმაოდ კარგი პროდუქტებია. SPF-ის არ გამოყენებას ყოველთვის ჯობია რომ აიღო ის, რაც გაქვს და გამოიყენო. საუკეთესო SPF-ი არის ის, რომლის გამოყენებას არ გეზარება. შემდეგი კითხვა არის, აი მე ეს როგორ უნდა წავიკითხო ხარ ვიცი. Bedwell.
ძალიან წუხარ, და როგორ წავით, მოდი არც სწორად მასჯობია რომ არ ვიტყვი. 36 წლის ასაკისთვის მშრალიკანი დღის და ღამის რუტინა როგორი უნდა მქონდეს? მშრალკანთან დაკავშირებით, რუტინასთან დაკავშირებით, მე რა რუტინაც ვფიქრობ რომ ძალიან კარგია მშრალიკანისთვის, თუ გამოგჩათ ვიდეო მაქვს ამასთან დაკავშირებით ცალკე, ინდივიდუალურად SMS-ით ვერ გეტყვით, მხოლოდ იმიტომ რომ მითხარით რომ მშრალიკანი გაქვთ, რადგან ამის გარდა კიდევ ბევრი დეტალია, როდესაც კანს ეხება საქმე, რასაც მე რა თქმა უნდა ესე ინტერნეტით ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ზოგადად მნიშვნელოვანია რომ კანის ბარიერი დაიცვათ და ეპიდერმული წყლის კარგვა შეაჩეროთ, რომ კანი უფრო მეტად არ გამოშრეს და ელასტიურობა არ დაკარგოს და შემდეგ ნაოჭები არ გაგიჩნდეთ. ამიტომ ესეთი კარგი ძლიერი დამატენიანებელი, განსაკუთრებით ახლა ზამთრისთვის, როგორც დილით ისე საღამოს, მოერიდეთ რაიმე ისეთ უხეშ გამწმენდებს, რომლებიც სოლფატებს და საპონს შეიცავს, რომ კანი კიდევ უფრო არ გამოაშროთ და გააღიზიანოთ. დღეში მხოლოდ ერთხელ წმენდა, ანუ საღამოს, საკმარისია. დილით წმენდა არ გჭირდებათ, განსაკუთრებით როდესაც ახლა მშრალკანს ეხება ზამთარში საქმე, ორჯერ წმენდა დღეში საჭირო არ არის. ასაკობრივი რუტინისთვის გირჩევთ, რომ რაიმე ჩაამატოთ, თუ უკვე არ გაქვთ. იდეალური ვარიანტი იქნება, რა თქმა უნდა, რეთინოლი. Ну, ძირითადად რა თქმა უნდა ეს არის მსუბუქი წმენდა, ძლიერი დატენიანება, SPF-ი მზისგან დაცვა ყოველ დღე, არ აქვს მნიშვნელობა როგორი ამინდია, გადიხარ თუ არა სახლიდან, მინიმუმ SPF 30 ყოველ დილით აუცილებლად. შემდეგი კითხვა იყო მარიასგან, ივროშეზე. კარგად არ ვიცნობ მართალი გითხრათ ამ ბრენდს, მიუხედავად იმისა, რომ აი აქვე ჩემს მეზობლად აქვთ მაღაზია. მაგრამ ვიცი რომ აქვთ რამოდენიმე ისეთი კარგი ხაზი, რომელიც პარფიუმის და ალკოჰოლის გარეშეა, გრძნობიარე კანისთვის, მინერალური წყალი მაკიაჟის მოსაშორებლად, ისევე ალკოჰოლის გარეშე. ვიცი რომ პროდუქტების უმრავლესობა ვეგანური აქვთ. ბევრი მათი პროდუქტი განსაკუთრებით დამატენიანებლები კომედოგენურ ინგრედიენტებს არ შეიცავენ. განსაკუთრებით აი გრძნობიარე კანისთვის მათი ხაზი, აი რაღაც მოვარდის პრო შეფუთვით რომელიც აქვთ, ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე, რაც მგრძნობიარე კანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვფიქრობ, რომ ეს მგრძნობიარე კანისთვის ხაზი წესით კარგი უნდა იყოს, თუ ერთ პროდუქტს ასე კარგად ამზადებენ, წესით ხაზის ყველა პროდუქტის შემდეგ იგივე ინგრედიენტებს უნდა შეიცავდეს. მართალი გითხრათ, არ ვიცი საქართველოში რამდენად ხელმისაწვდომია ეს ბრენდი, თუ ბევრ თქვენთაგან საინტერესებს და ცი ბრენდია, რომელსაც სიამოვნებით ყიდულობთ საქართველოში, დაუცხოთ დატოვეთ კომენტარები ვიდეოს ბოლოს და სიამოვნებით გავაკეთოთ კიდევ ერთი უფრო დეტალური ვიდეო. ოკეი, ახლა მე ლაინერს წავისმევ, ლაინერს წასმის როს ლაპარაკი არ შემიძლია, ამიტომ მოდით ჯერ ლაინერს წავისმევ და მე გავგრძელოთ. შემდეგი კითხვა არის ნათიასგან, PL Naturals-თან დაკავშირებით, ბუნებრივ პროდუქტებზე დამზადებულ თავის მოვლის საშუალებებს ყიდიან უნდა აქვთ სახის დასაბანი საპნები, ჟოჟობაზეზე დამზადებული, შის კარაქზე და ქოქოსის კარაქზე დამზადებული. ქოქოსი. და რამდენად შეიძლება რომ ყოველდღურად გამოვიყენო ეს დასაბანი საპნები სახეზე, თუ ჯობია რომ რომელიმე ბრენდის სახის დასაბან საშუალებაზე გადავიდი და გამოვიყენო ხოლმე? და როგორც ჩანს, საპნებს იყენებ ნათია ყოველ საღამოს ღამის რუტინაში. საქმე რაშია, სიტყვა საპონმა ზოგადად არ უნდა შეგაშინოთ, თუ ამაში გულისხმობთ აი ამ ოთკუთხედი ფორმის სახის დასაბან საშუალებას, ხო? თავი არის ინგრედიენტები. რა ფორმა ექნება ამ სახის დასაბან საშუალებას? იქნება ეს ესეთი მყარი, მრგვალი ოთკუთხედი ფორმის საპონი, თუ უბრალოდ რაც ქილაში ჩასხმული ესეთი თხევადი დასაბანი საშუალება? ამას ასე ამდენად ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია ინგრედიენტები, მთავარია შემადგენლობა. საერთოდ საპონთან დაკავშირებით პრობლემა გვაქვს იმიტომ, რომ მაღალი pH დონე აქვს, ანუ მაღალი მჟავიანობა აქვს. მაგალითად, ნეიტრალური მჟავიანობის დონე არის 7. ჩვენ ადამიანებს სახისკანზე ბუნებრივად გვჭირდება და გვაქვს 5.5, ნუ 5-დან 6-მდე დაახლოებით, ასე ვთქვათ. იდეალური ვარიანტი რომ წარმოვიდგინოთ. საპონს, ანუ ამ შემთხვევაში საუბარია იმ სულფატებზე, რომლებიც ძალიან ძლიერია, რომლებიც კანს აშრობენ. მათი pH დონე არის 9-დან 10-მდე. ანუ ორჯერ უფრო მაღალი და ორჯერ უფრო ძლიერი, ვიდრე ჩვენი კანის ბუნებრივი მჟავიანობის დონეა. აქედან გამომდინარე,
ამ სულფატების გამოყენება, რომელსაც საპონი შეიცავს, როგორც მაგალითად სარეცხი საპონი, არ არის რეკომენდირებული, რადგან კანის ბარიერს არ ღვევს, კანს აშრობს, აღიზიანებს. თან ესეთი მაღალი მჟავიანობის დონე სახის კანზე არ გვინდა, იქედან გამომდინარე, რომ სხვა დანარჩენ პროდუქტებსაც შეუშლის ხელს მოქმედებაში. გლიკოლის მჟავა. სახის დაბანის შემდეგ თუ გადაწყვეტთ გლიკოლის მჟავის გამოყენებას და სახე დაიბანეთ ისეთი საპრით, რომელიც შეიცავს დიდი რაოდენობით სულფატებს და აქვს მაღალი pH დონე. იმისთვის, რომ გლიკოლმა იმოქმედოს სახეზე კარგად და ღრმად, სჭირდება დაბალი pH დონე, დაახლოებით 3-დან 4-მდე. თუ სახეზე თქვენი pH დონე 9-დან 10-მდეა, გლიკოლის მოქმედება გაუჭირდება. იგივე ეხება მაგალითად ვიტამინ C-ს, რომელსაც ასევე დაბალი pH დონე სჭირდება იმისთვის, რომ კარგად და ღრმად იმოქმედოს სახის კანში. მოკლედ, და იმისა, რომ კანს აშრობს ძლიერი სულფატები, რასაც საპონი შეიცავს ხოლმე, სხვა დანარჩენ პროდუქტებსაც შეიძლება ხელი შეუშალონ მოქმედებაში. ეს სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ნახე ამ ბრენდთან დაკავშირებით, გარდა მათი Facebook გვერდისა, სადაც კარგის მეტი არაფერი ეწერა, მაგრამ სამწუხაროდ არ უდევთ პროდუქტების ინგრედიენტები. და თუ ინგრედიენტებს ვერ ნახავ, ისე ვერაფერს ვერ გეტყვით. ეს ზოგადად მხოლოდ ამ ბრენდს კი არა, ნებისმიერ ბრენდს ეხება. როცანამ შეიძენთ მარტო საპონს კი არა, თუნდაც ნებისმიერ სახის დასაბან საშუალებას, უნდა დარწმუნდეთ, რომ ძალიან ძლიერი არ არის, ძალიან უხეში არ არის. სადაც იძენთ ხოლმე ამ პროდუქტებს, მიდით და იკითხეთ, ან თუ უკვე საპონი სახში გაქვთ, გადმოაბრუნეთ შეფუთვა, იმედიამ რომ შეფუთვაზე ინგრედიენტები უწერიათ, ნახეთ უწერიათ თუ არა pH დონე. და შეიცავს თუ არა, ანუ უშუალოდ საპონს, ამ სულფატებს როგორც ინგრედიენტს. ესე ხა საპნის ფორმით დასაბანი საშუალებები, მაგალითად სერავესაც კი აქვს, იცით, აქვს სახის დასაბანი საპონი, მათი ცნობილი სამი კერამიდის კომპლექსით, ალკოჰოლის გარეშე კანს არ აშრობს. მოკლედ ასეთი დეტალებია მნიშვნელოვანი. ხშირად არის ხოლმე მაგალითად ნახშირის საპნებს, შავი ნახშირის საპნებს ამზადებენ ხოლმე, რომელსაც დაახლოებით პილინგის ფუნქცია აქვს და ამას რა თქმა უნდა კვირაში მხოლოდ ერთხელ იყენებენ, რადგან საკმაოდ ძლიერია. ისე როგორც მაგალითად ახლა ყოველს აღამოს პილინგს ან სკრაპს არ ვიყენებთ ხოლმე სახეზე, ხო, ზერმეტია. ამიტომ ასე ყოველდღიური გამოყენებისთვის თუ შემადგენლობას არ ვიცნობ, რა თქმა უნდა ვერ გეტყვით. შეიძლება არც არანაირი პრობლემა არ იყოს, მაგრამ შეიძლება საკმაოდ ძლიერი და უხეში იყოს კანისთვის. მნიშვნელოვანია სულფატების შემცველობა და მნიშვნელოვანია პროდუქტის pH დონე, ანუ ძალიან მაღალი მჟავიანობა არ ქონდეს და კანი არ გამოგიშოთ. სერავესაც საკმაოდ კარგი შემოთავაზება აქვს და იცით როგორ მიყვარს ეს ბრენდი და როგორ ვენდობი, მაგრამ მაინც არ შევიძენ მათ საპონს ასე ყოველდღიური გამოყენებისთვის, რადგან მე საკუთარ თავს ვიცნობ და ვიცი, რომ საკმაოდ დაუდევარი ვიქნები და სად დავდებ, რაში შევინახავ, რამდენად მოვუფრთხილდები, რაიმე ბაქტერია არ გადავიდეს ზედ, ის ქაღალდის შეფუთვა, რაშიც მოდის პროდუქტი, მე რა თქმა უნდა ვეღარ გამოიყენებთ. ანუ სპეციალური რაღაც პატარა კონტეინერი გჭირდებათ, სადაც შეინახავთ, უნდა დარწმუნდეთ, რომ თქვენს გარდა სხვა არავინ არ გამოიყენებს. ეს თხევადი დასაბანი საშუალება მაგალითად შეიძლება შეიძინოთ და მთელი ოჯახისთვის იყოს გამოყენებადი. ისევ მარიასგან და დილით სახის დაბანაზე საჭიროა თუ არა დილით დასაბანი საშუალების გამოყენება, თუ მხოლოდ წყალით საკმარისია. მარია, ძალიან ინდივიდუალური ამბავია. მე მაგალითად დილით სახეს არ ვიბან სპეციალური დასაბანი საშუალებით. ერთადერთი გამონაკლისი შემთხვევა არის ხოლმე ბეპანტენის სპეციალური მალა მომისვია თვალებში, რადგან მწუხარო თვალის წვეთები არ მშველის ხოლმე და რადგან თვალებს ვიბან, შემდეგ მთლიანად სახესაც ვიბან ხოლმე, ან თუ სლაგინგის პროცედურას ვიტარებ ხოლმე, ამას საკმაოდ იშვიათად ვაკეთებ, მაგალითად აკვაფორნის ან ვაზელინის გამოყენებით, ამ შემთხვევაში დილით აუცილებლად ვიბან ხოლმე სპეციალურ საშუალებით სახეს. ინდივიდუალურია, მგრძნობი არე კანისთვის, როზაციის დროს, ეგზემის დროს, მშრალი ან გამომშრალი კანის დროს, განსაკუთრებით ახლა ზამთრის სეზონზე, ნამდვილად არ გირჩევთ დილით სახის კანის დაბანა სპეციალური საშუალებით. მაგრამ თუ ძალიან ცხიმიანი კანი გაქვს, წყლის გამოყენების შემდეგაც კი ფიქრობთ, რაღაც დარჩა სახეზე, ცხიმი დარჩა, რაღაც პროდუქტი დარჩა,
ამ შემთხვევაში თავისუფლად შეგიძლიათ რომ დაიბანოთ სახე. ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური კანი და თქვენი კანი თქვენ თვითონ გეუბნებათ რა სჭირდება და რა არა. კიდევ იყო კითხვა მამაკაცის თავისმოვლის საშუალებებთან დაკავშირებით. თუ არ ვაკეთებ ვიდეოს, ძვირფასო მამაკაცებო, კარგია ის ამბავი რომ პარფიუმი აღარ არის მოდაში და ნელ-ნელა გადადის პროდუქტები მოდიდან, რომელიც დიდი რაოდენობით პარფიუმს შეიცავს და რატომ? თუ თქვენი მეუღლის, პარტნიორის, შეყვარებულის, არ ვიცი, როგორც არის, ტონერს, ვარდის და ლავანდის სურნელი არ ასდის, აიღეთ და თავისუფლად გამოიყენოთ. არანაირი სხვაობა. Убралот маркетингის ამბავია, რომ მამაკაცებისთვის სპეციალურად ამზადებენ სხვადასხვა პროდუქტებს და ხაზებს. ფეხბურთის ცნობილმა ვარსკვლავებმა რაღაცას ხომ უნდა გაუკეთონ რეკლამა. მოდით ამ ხალხს შემოსავლის წყაროს ნუ წავართმევთ. წვერის მოვლა, თმის მოვლა. კი, აქ არის რაღაც ცოტა განსხვავებული პროდუქტები. ჩემი ძმისთვის ვყიდულობ ხოლმე მაგალითად ყოველთვის ასეთ პროდუქტებს და ჩამოაქვს ხოლმე საქართველოში. იმდენად არ ვიცნობ ქართულ ბაზარს, რა პროდუქტებია, რა ბრენდებია, როდესაც მამაკაცთა თავის მოვლას ეხება საქმე. იმიტომ რომ ყველაფერს ძირითადად საიტებზე ვნახულობ ხოლმე და ქართული აფთიაქების განსაკუთრებით საიტები არის кошмари. ქევარზე მეტ პროდუქციას ვერ იპოვით ინტერნეტში საერთოდ. რეთინოლზე იყო კიდე კითხვა, შეიძლება თუ არა ორსულობის დროს გამოყენება? არა, რეთინოლის გამოყენება არც ორსულობის და არც ლაქტაციის დროს არ შეიძლება. კიდევ თვალის საცხებთან დაკავშირებით იყო კითხვები, ზოგადად შავი წრეების შესახებ თვალის გარშემო. ახალი წელი, უბრალოდ ნაახალწლევი, არაჩვეულებრივი დრო იქნება იმისთვის, რომ თვალის გარშემო კანის მოვლასთან დაკავშირებით ვიდეოს გასაკეთებლად, რადგან დღესასწაულების შემდეგ ყველას აქვს ეს შეშუპება და შავი წრეები თვალების გარშემო, ამიტომ ვფიქრობ, რომ იდეალური დრო იქნება. კარგით, მეგობრებო, მეც მოვრჩი ჩემს მაკიაჟს, ამით დავასრულებ. სხვათა შორის, დეკემბერში ერთი წელი შესრულდა, რაც YouTube-ზე ვიდეოებს ვაქვეყნებდა. YouTube-მა შემახსენა თვითონ ეს ამბავი, იმიტომ რომ მე არც კი მახსოვდა. წარმოუდგენელია, რომ უკვე ერთი წელი გავიდა. თუ 1-2 ადამიანი მაინც არსებობს ისეთი, ვისაც ჩემი ვიდეოები ნამდვილად გეხმარებათ, გულით მიხარია. თქვენი კომენტარები, ლაიქები ყოველთვის მეტ მოტივაციას მაძლევს ხოლმე, რომ ახალ-ახალ თემებზე ვიდეოები ჩავწერო. მოკლედ, ძალიან-ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რომ ახალი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დღესთვის კი სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემ შემდეგ ვიდეოში. ჩაო.